hearing a lot of speakers with us today, patients in Georgia, in Belgium, in Warsaw. So from the delegation, we are also pleased to welcome, when we will also take a picture for the press conference. Look back to what we have already achieved. Პოლიტიკისა და გაფართოებაზე მოლაპარაკების გენერალური დირექტორატის ხელმძღვანელობის მოვალეობის შემსრულებასა და საქართველოში ევროკავშირის ერთს. რო ინტეგრაცია საქართველოს მთავრობის უნივერსალურ პრიორიტეტს წარმოადგენს, უვიზო მიმოსვლის ფარგლებში არსებული გამოწვევების საპასუხო სამინისტროსა და Frontex-ს შორის. ჩემთვის დიდი პატივია საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ევროპის საზღვრისა და სანაპირო დაცვის სააგენტოს შორის თანამშრომლობის გაღრმავების სამნიშნულო ეტაპის მონაწილე ვიყო. სულს კმაყოფილებით აღნიშნო ჩვენს უწყებებს შორის წლების მანძილზე არსებული ნაყოფიერი და ეფექტიანი თანამშრომლობა, ახალი შეთანხმება, რომელსაც დღეს მოვაწერთ ხელს, შექმნის უკეთეს სამართლებრივ საფუძველსაც ჩვენი პარტნიორობა მეტად გაღრმავდეს და მრავალმხრივი გახდეს. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ Frontex-თან. და აღნიშნულის დასტურია დღევანდელი შეთანხმებაც. ეს არის მყარი სამართლებრივი საფუძველი, რომელიც ცდება მხოლოდ ორ მხრივ ურთიერთობის წარმატებას და ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია საქართველოს ევროკავშირის თანამშრომლობის პროცესში.